მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია მუშაობა დაიწყო. მას სხვადასხვა ქვეყნის 60-მდე ლიდერი და ასობით წარმომადგენელი ესწრება. კონფერენციაში მონაწილეობს დელეგაცია შეერთებული შტატებიდანაც. 3 დღის განმავლობაში გაიმართება მაღალი დონის დებატები მსოფლიოში არსებულ გამოწვევებსა და მათი მოგვარების გზებზე. დღეს პანელური დისკუსია დაეთმობა საქართველოსაც, სადაც ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასა და გამოწვევებზე ისაუბრებს სალომე ზურაბიშვილი და დამსწრეთა შეკითხვებსაც უპასუხებს. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი გამართავს ორმხრივ შეხვედრებსაც. ნანუკა მაღლაკელიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში დეტალებით გისმენ ნანუკა. კეთი, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეხლა მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში არის მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია. საერთაშორისო მედიები პირდაპირ ეთერში აქვეყნებენ და ავრცელებენ მასალებს თუ რა ხდება და რა ვითარებაა ეხლა მიუნხენში ამ კონფერენციაზე. უკვე ვნახეთ არაერთი ლიდერი როგორ მიდის ამ კონფერენციაზე დასასწრება, თუმცა იქამდე სანამ დეტალებზე გესაუბრებით, ჩვენ უნდა ვთქვათ რა კონტექსტი არის საქართველოსთან დაკავშირებით. ერთადერთი წარმომადგენელი, რომელიც ქართულ ხალხს ყავს ამ კონფერენციაზე, არის საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. ის უკვე მიუნხენში იმყოფება. ცოტა ხნის წინ კი პლატფორმა X-ზე მან თვითონ გამოაქვეყნა პოსტი, რომლის მიხედვითაც ქართულ ხალხს თხოვს, რომ ყურადღებით დააკვირდეს, როგორ განვითარდება პროცესები და ის ასევე პირდება მათ, რომ საქართველოს ევროპულ მომავალზე ისაუბრებს. უნდა აღინიშნოს, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ დღეს გაავრცელა ცნობები, რომ სალომე ზურაბიშვილი მიუნხენის კონფერენციაზე ორმხრივ შეხვედრებს გამართავს, როგორც ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენლებთან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციასთან. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის ძალიან საინტერესო, რადგან საინტერესო რას იტყვის და რა გზავნილები ექნება სალომე ზურაბიშვილს. გარდა ამისა, ჩვენთვის ცნობილი ხდება, რომ ორმხრივი შეხვედრების გარდა პანელური დისკუსია გაიმართება. ეს კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ საქართველო კვლავ არის დასავლეთის ყურადღების ცენტრში. ამ დისკუსიის სახელწოდება არის საქართველო ყურადღების ცენტრში და ასევე რუსეთის ჰიბრიდული ტაქტიკა. ამ პანელური დისკუსიის შემდეგ კი, როგორც ჩვენთვის ცნობილი ხდება, კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართება პროცესები და სალომე ზურაბიშვილი იქ დასმულ ყველა კრიტიკულ კითხვას გასცემს პასუხს. ამ დისკუსიის მოდერატორი კი არის ბრიტანელი ჟურნალისტი და ასევე ექსპერტი კავკასიის საკითხებში თომას დე ვალი. უნდა აღინიშნოს, რომ ეს დისკუსია დღეს საქართველოს დროით გაიმართება 20 საათსა და 30 წუთზე და ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსია, როგორც უკვე ვახსენეთ. ერთი ყველაზე მთავარი ფაქტი არის ის, რომ ისტორიაში პირველად მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე არ არიან მიწვეული და არ დაესწრებიან ქართული ოცნების წარმომადგენლები. ეს არის შეიძლება ითქვას, რომ ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთ მნიშვნელოვან კონფერენციაზე, სადაც მსოფლიო გეოპოლიტიკური კონტურები უნდა მოიხაზოს, საქართველოს წარმომადგენლობა არ არის და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის კონფერენცია, სადაც უნდა ისაუბრონ რუსეთის აგრესიაზე და ამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლობა ყოფილიყო, თუმცა ქართული ოცნებისთვის, როგორც ჩანს, ხელის ჩამორთმევა მსოფლიო ლიდერებს არ სურთ. მიუნხენის საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში ჩვენ შევხვდებით ევროკავშირის უმრავლეს საგარეო საქმეთა მინისტრებს, წევრი ქვეყნების რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, თავარი თემა იქნება დღეს საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური კრიზისი, არჩევნების შემდგომ და ამ კრიზისთან თავის დაღწევის შესაძლო გზები. სამწუხაროდ, ჩვენმა დღევანდელმა ხელისუფლებამ ისე დააკარგინა საქართველოს ყველანაირი ფუნქცია და როლი რეგიონალური, რომ დღეს აქ საქართველოს საკითხი თითქმის არც განიხილება. ამიტომ მე ძალიან მიხარია, რომ ვიცი, რომ ქალბატონი პრეზიდენტი დაესწრება მიუნხენის კონფერენციას და ჩვენ ვეცდებით ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოს ხმა აქ ისმოდეს. მიუნხენში ჩავედი მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე. წინ მნიშვნელოვანი დისკუსიები გველის საქართველოს ევროპულ მომავალსა და უსაფრთხოებაზე. თვალყური ადევნეთ. როგორც უკვე გითხარით, მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია უკვე დაიწყო, 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ამ 3 დღის განმავლობაში მთავარი საკითხი იქნება უკრაინა, რუსეთის აგრესია და მოლაპარაკებები ამ საკითხთან დაკავშირებით. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ კონფერენციას ესწრება ამერიკის დელეგაცია. ეს არის ახალი ადმინისტრაციის პირობებში ჯეი დი ვენსი, რომელიც არის ვიცე-პრეზიდენტი. სწორედ ის შეხვდება ვოლოდიმირ ზელენსკის და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები განხილული. ასევე ცნობილი ხდება ისიც, რომ სავარაუდოდ სწორედ დღეს გამოვა სიტყვით ჯეი დი ვენსი და ახლა მთელი მსოფლიო ელოდება იმას, თუ რა გზავნილები ექნება ამერიკის ვიცე-პრეზიდენტს. მანამდე უნდა გითხრათ, რომ უკვე დაიწყო არაფორმალურ გარემოში შეხვდნენ ისინი ერთმანეთს და პირველი დისკუსია მრგვალი მაგიდის ფორმატში გაიმართა. ამ დისკუსიის მთავარი თემა იყო ეკონომიკა და განვითარების შესაძლებლობები და იქ დამსწრე საზოგადოებამ ეგრეთ წოდებული ჩაღტეხილი ხიდების პრობლემაზე ისაუბრეს და იმაზე, თუ როგორ უნდა შეძლონ ქვეყნებმა წინ წასვლა. მე ყოველთვის ვამბობ, რომ რამდენჯერაც არ უნდა დაანგრიოს რუსეთმა ხიდები, ჩვენ ისინი თავიდან უნდა ავაშენოთ, რადგან სხვა მეთოდი, რომ უკრაინას გავაგებინოთ, რომ ჩვენ მათ გვერდით ვდგავართ, არ არსებობს.
თანამშრომლობაში ყოველთვის უფრო მეტი სიძლიერეა ვიდრე კონფრონტაციაში. ჩვენ ცხოვრობთ ყველაზე მრავალფეროვან სამყაროში, რომელიც ოდესმე ყოფილა და ეს ძალიან კარგია. გარდა ამისა, ქვეყნები, რომლებიც ბოლო დროს გამოჩნდნენ სცენაზე, სვამენ კითხვას, თუ სად არის მათი ადგილი. ამიტომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ მრავალმხრივი სისტემის რეფორმირება, რათა ის უფრო ინკლუზიური და ეფექტური გახდეს. ეგოისტური ნაციონალიზმი ევროპულ ფასეულობებს ეწინააღმდეგება. ევროკავშირი შეიქმნა იმისთვის, რომ არ ყოფილიყო ომები და ეგოისტური ნაციონალიზმი. ევროპა მხოლოდ მაშინ არსებობს, როდესაც იქ ღიაა საზოგადოება. თუ ჩვენ ამას შევცვლით, ჩვენ შევცვლით ევროპას. დემოკრატიულ ფასეულობები არის ევროპის არსი. ბევრ ევროპულ ქვეყანაში, მათ შორის ჩემ სამშობლოშიც არის ულტრამემარჯვენე პარტიები, რომლებიც გვთავაზობენ იმის საწინააღმდეგოს, რამაც ევროპას ხანძლივი სტაბილურობა და კეთილდღეობა მოუტანა. მაშინ, როცა ამ კეთილდღეობის მოტანაში დიდი როლი ითამაშა ღია საზოგადოებამ, რაც წარმოუდგენელია თავისუფალი ვაჭრობისა და მრავალმხრივი თანამშრომლობის გარეშე. მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის ოფიციალურ ვებგვერდზე ხაზგასმული არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ეს კონფერენცია სამი მსოფლიო გარდამტეხი მნიშვნელობის პროცესის ფონზე იმართება. პირველი, როგორც გითხარით, ეს არის ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ახლა ყავს ახალი ადმინისტრაცია, გამომდინარე აქედან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათი გზავნილები და მათი პოზიციები. მეორე ის არის, რომ ბრიუსელში ევროპული საკანონმდებლო ორგანო იწყებს ახალ პოლიტიკურ ციკლს და მუშაობას ამ მიმართულებით და კონფერენციიდან ერთ კვირაში გერმანიაში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება. ყველა ამ მოვლენის ფონზე მთავარი საკითხი არის რუსეთის აგრესია და მოლაპარაკებები უკრაინის ომთან დაკავშირებით და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქართული ოცნება იქ არ არის წარმოდგენილი და დაველოდოთ რა გზავნილები ექნებათ ახლა მსოფლიო ლიდერებს სამყაროსთვის, ცივილიზებული სამყაროსთვის.